1.12.3. ფრჩხილებში 5.5 18 პლუს 3.7 36 მინუს 1.16 18 გაყოფილი 1.2/5-ზე. მინუს 4 ფრჩხილებში 4.5 6 პლუს 2.7 24 მინუს 5.13 18 გამრავლებული 1.43 შეფარდებული 101-თან. პირველი შევასრულოთ პირველ ფრჩხილში მოთავსებული მოქმედება, შერეული რიცხვების შეკრებაა, ამისათვის მთელი ნაწილები ცალკე შევკრიბოთ, 5 პლუს 3 მინუს 1 და წინადადებითი ნაწილები ცალკე 5 მეთორმეტეც პლუს 7 36 და მინუს 1 მეთვრამეტი. წილადსაც ის ნიშანი გადმოყვება, წინ რა ნიშანიც შერეულ რიცხვს უწერია. გაყოფილი 1.2/5-ის მაგივრად გადავაქციოთ ეს შერეული რიცხვი წილადად. ანუ მთელი ნაწილი გავამრავლოთ მნიშვნელზე და დავუმატოთ პრიცხველი 1 ჯერ 5 პლუს 2/5. მინუს ანალოგიურად მოვიქცეთ მეორე ფრჩხილშიც, ანუ მთელი რიცხვები ერთად შევკრიბოთ, მთელი ნაწილები ოთხს პლუს ორს მინუს ხუთი, პლუს ხუთ მეექვსეც პლუს 7 24 და მინუს 13 მეთვრამეტედი. გამრავლებული აქაც 1.43 101 გადავაქციოთ წილადად, ანუ ერთჯერ 101 პლუს 43 შეფარდებული 101-თან. შევკრიბოთ ფრჩხილებში მოთავსებული რიცხვები. ხუთს პლუს სამს მინუს ერთი არის 7, თორმეტის, ოცდათექვსმეტის და თვრამეტის საერთო მნიშვნელი არის ოცდათექვსმეტი. ოცდათექვსმეტი უნდა გავყოთ პირველი წილადის მნიშვნელზე, ანუ თორმეტზე არის სამი და გავამრავლოთ მრიცხველზე, ანუ ხუთზე. ხუთჯერ სამს უნდა დავუმატოთ შვიდი ოცდამეთექვსმეტედი, ისევ გამოვა შვიდ ოცდამეთექვსმეტედად, მინუს ოცდათექვსმეტი უნდა გავყოთ მესამე წილადის მნიშვნელზე, ანუ თვრამეტზე, მიღებული პასუხი ორი, გავამრავლოთ ამ მესამე წილადის მრიცხველზე, ანუ თერთმეტზე. ეს გავყოთ, ერთჯერ ხუთს პლუს ორი არის შვიდ მეხუთედზე. მინუს ოთხს პლუს ორს მინუს ხუთი არის ერთი და ამ წილადების საერთო მნიშვნელი არის სამოცდათორმეტი. სამოცდათორმეტი უნდა გავყოთ პირველი წილადის მნიშვნელზე, ანუ ექვსზე, არის თორმეტი და თორმეტი გავამრავლოთ პირველი წილადის მრიცხველზე, ანუ ხუთზე. ხუთჯერ თორმეტს უნდა დავუმატოთ. სამოცდათორმეტი გაყოფილი ოცდაოთხზე არის სამი და სამს გავამრავლებთ მეორე წილადის მრიცხველზე, ანუ შვიდზე. დავუმატოთ შვიდჯერ სამი და გამოვაკლოთ სამოცდათორმეტი გაყოფილი მესამე წილადის მნიშვნელზე, ანუ თვრამეტზე არის ოთხი და ოთხი უნდა გავამრავლოთ ცამეტზე, ანუ მესამე წილადის მრიცხველზე. ერთჯერ 101 პლუს ორმოცდასამი არის 144. შეფარდებული 101-თან. შევასრულოთ ახლა მოქმედებები ფრჩხილებში მოთავსებული რიცხვებზე. ხუთჯერ სამი არის თხუთმეტი, შვიდი, მინუს თერთმეტჯერ არის ოცდაორი. აქაც ხუთჯერ თორმეტის მაგივრად სამოცი, შვიდჯერ სამის მაგივრად ოცდაერთი, ცამეტჯერ ოთხის მაგივრად ორმოცდათორმეტი. და აქ კიდე შევცვალეთ რა, გაყოფილი შვიდი მეხუთედის მაგივრად დავწერეთ გამრავლებული ხუთ მეშვიდედზე. შევკრიბოთ ახლა წილადის აქ მრიცხველი რო შევკრიბოთ, თხუთმეტს პლუს შვიდს მინუს ოცდაორი არის ნული. ანუ აქ ფრჩხილებში მარტო შვიდი გვაქვს და შვიდი უნდა გავამრავლოთ ხუთ მეშვიდედზე. გამოკლებული აქ ერთის მაგივრად დავწერეთ სამოცდათორმეტი, სამოცდამეთორმეტედი და შევკრიბოთ ზემოთ წილადის მრიცხველში მოთავსებული რიცხვები. სამოცდათორმეტს პლუს სამოცს პლუს ოცდაერთს მინუს ორმოცდათორმეტი არის 101, შეფარდებული სამოცდათორმეტთან უნდა გავამრავლოთ 144 შეფარდებული 101-თან. აქ პირველ გამრავლებაში შვიდი და შვიდი შეიკვეცება და დაგვრჩება ხუთი. აქ მეორეგან 101 და 101 შეიკვეცება, სამოცდათორმეტი და 144 თვითონ სამოცდათორმეტზე შეიკვეცება და 144 რო სამოცდათორმეტზე გავყოთ არის ორი და ხუთს მინუს ორი არის სამი. ანუ პასუხი იქნება სამი..